რა შუა შენი ველოსიპედი? ქალბატონი იყო შევახსენებენ და მერე მადლობა. კაი ხარ. დევიზია და მე მგონი გააკეთებთ ყველაფერს ბოლომდე. სუნი ამ კორპუსს გამიკეთდა ასფალტი. მაგისტრატურა და პრეზიდენტური მის ფონდი რომელიც ეხმარება კობა კობალაძე ფედერათა დეპარტამენტი. ლამაზად, კარგად რაც ხო და ქალბატონო და მე თქვენ გაკეთებული განახებოდა. კი, ყველგან შემოვალ. ნახოთ შიგნით რა ხდება. ჩუღურეთის რაიონში მობრძანდებულია ქალაქ თბილისის მერი ბატონი დავით ნარმანია, მერის მოადგილეები. დაათვალიერეს ის ღირსშესანიშნაობები, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენს რაიონში არ კეთდებოდა. ეს იყო სახლების გამაგრება, ეს იყო სახურავების მოწესრიგება, ეს იყო ძალიან ბევრი კულტურული ობიექტის სკვერები. ამ წუთას ვიყოფებით აჭარის ათში, სადაც 200-მდე ოჯახი ცხოვრობს. მოსახლეობა არის მადლობელი იმის, რაც გაკეთდა პირდებით მოსახლეობას, რომ უახლოეს პერიოდში სახლის გამაგრება იქნება, დაკანონება არის სახლები, სადაც 46 ოჯახს აქვს დაუკანონებელი საცხოვრებელი ფარდები, არის ტრანსპორტის პრობლემა, არის წყლის მიწოდების პრობლემა, ყველა ეს საკითხი, ყველა სამსახურის ხელმძღვანელი დღეს ჩვენს გვერდით არის და ვეცდებით, რომ ყველაფერი იქნეს მოწესრიგებული. მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე აქ გაკეთდა გზა, გაკეთდა ბავშვთა სპორტული მოედანი, ასევე სხვა უბნებში გაკეთდა რამდენიმე სკვერი. ათეულობით წლებით მოუგვარებელი პრობლემები მოგვარდა. დღეს მათ ვხვდებით, რათა ასევე სამომავლო სამუშაოებზე ვისაუბროთ და ვუთხრათ ის ძირითადი პროექტები და პროგრამები, რასაც ჩვენ ამ უბანში განვახორციელებთ წლის ბოლომდე და სხვა დანარჩენი ასევე მათთან ერთად დაიგეგმება, რათა ეტაპობრივად ყველა საკითხი, რაც მოსახლეობას აწუხებს, იქნას მოგვარებული და შესაბამისად მათი ყოფითი პირობები იყოს გაცილებით უკეთესი, ვიდრე ეს ადრე იყო.